უძენს საოცარი თვისება მიიღოს ყველაფერი, აიღოს ირგვლივ რაც არის, აი სურნელიდან დაწყებული. ხო, ცუდი კაცის ოჯახში ღვინო არ და ცუდი კაცი დაწრული უნდა ის ხასიათი იმას, ხო, არ შეიძლება ახლა მარანში ვერ მოწევენ ჩემთან, მარანში ახლა მარანში ჩემთან კიდე ჩემს გარდა ორი კაცი წურავს, ერთი მეზობელი, ერთი კიდე მეგობარი, იმიტომ რომ ცოტა დიდი ადგილი მაქვს და აბა სიგარეტი იყარა, ხო, და მოფერება, სიწყნარე, სიშვიდე, სისუფთავე. ხო, ახლა უკვე გადავიღეთ ღვინო. კვირას გადავიღეთ, ხო, კვირას გადავიღეთ და რო ნახოთ ეხლა ჩვენთან აი ესეთი დაახლოებით ტონა ნახევრის ჭურჭელი მაქვს შუშის და სავსეა ყველა. ხო, რა სურნელი კაცი თელი, რა თქმა უნდა. კაცი თელი, ხო, მე აი ის საინტერესო ის აი პირველად რო შემღრეული როა რაღაცა და უკვე რო იწყებს და რაღაცა მაგრამ ხო, საოცარი ის არის სიყვარული იცის საოცარი. საერთოდ საოცარი იცის შენმა მოვლილმა. შენი მოვლი, შენმა დარგულ, შენ დარგულ ხეს უკეთესი ნაყოფი აქვს. ხო. სხვანაირად. სხვანა, იმიტომ რომ შენ დაჩარდე, ერთი ალუჩა დავრგე ეზოში, გაიზარდა, გაიზარდა და არის ახლა და ხო, მაგარი ყველაზე მაგარი ალუჩა მაქვს ხო ვიძახი. აქ ხო. ასეა ხო ყურძენის ვასროული, აი რომ ჩახვალ გაზაფხულზე. ვასში და დათოვლილი ჩალეწილია. ესა და აიღებ მიაჭრი სედმეტებს რაც არის გააკოხტავებ და დატოვებ იმაზე ორ სანამ ყოფე იმაზე და გაემართება წელში და საოცარია.